მოგესალმებით. მინდა გაცნობოთ, რომ ამა წლის 10 ნოემბრიდან PSP-ს ქსელში შესაძლებელი იქნება პრეპარატ ოზემპიკის შეძენა. ვადასტურებ, რომ ეს იქნება კომპანიის ოფიციალური პროდუქცია, არანაირი შავი ბაზარი, არანაირი პარალელური იმპორტი, შესაბამისად ტვირთის ხარისხზე პასუხს აგებს სრულიად კომპანია Novo Nordisk-ი. ამ ეტაპზე წარმოდგენილი იქნება მხოლოდ 1 მილიგრამიანი კალმები, კალმის ფასი იქნება 380 ლარი, ვინაიდან პრეპარატს არა აქვს საქართველოში რეგისტრაცია ამ ეტაპზე, მხოლოდ და მხოლოდ ფორმა 100-ის საფუძველზე მოხდება პრეპარატის გაცემა, რომლის ასახებადაც თქვენს მკურნალ ექიმს უნდა მიმართოთ. აუცილებლად მე-17 პუნქტში უნდა მითითდეს მკურნალობის ხანგრძლივობა, რადგან ზუსტად იქნას გადათვლილი კალმების რაოდენობა და შესაბამისი რაოდენობის კალმების გაცემა მოხდეს. ყველა აფთიაქს არ ექნება პროდუქცია, კომენტარებში მივუთითებ იმ აფთიაქების მისამართებს, სადაც შესაძლებელი იქნება პრეპარატის მიღება, ისევ და ვიმეორებ, ისევ და ისევ ფორმა 100-ის საფუძველზე, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში. ასევე გაცნობებთ იმ ფაქტსაც, რომ წლის ბოლოსთვის უკვე ავერსი, GPC და ფარმატეპოც მიიღებს ჩვენ ოფიციალურ ტვირთს და სულ მალე უკვე ფაქტიურად ყველა დიდ ქსელში წარმოდგენილი იქნება მხოლოდ და მხოლოდ კომპანია Novo Nordisk-ის ოფიციალური პრეპარატი. გისურვებთ ჯანმრთელობას.